Sugdidis demokratiuli chartulobi centrshi sakartvelos reformebis asotsiatsiam Eurokavshiris temaze sajaro shekhvedra gamarta. Saubari shekho viza liberalizatsiis sakitkhze Eurokavshiris bazris mishvoloba chveni kveqnistvis. Sajaro shekhvedes initsiatoreba konkretulad isaubres im shetavazebebze romelsats Eurokavshiris sakartvelos savazobs. Organizatsia sakartvelos reformebis asotsiatsiam kveqanashi arsebul im brusul propagandazes gaamakhula quratgeba, romelis matitkvit bolo periodshi sagrznoblad gaaktivurda. Shekhvedris gamalobashi damstreb sashvaleba mi ცად იმ კითხვით მიემართათ ორგანიზატორებისთვის, რომელიც მათთვის აქტუალური და საინტერესო იყო. ჩვენი ევროპული ინტეგრაცია არის ახალზმის და არავის დარწმუნებას და გადაბირებას. ეს არის უბრალოდ უკეთესი მომავალი და უკეთესი ცხოვრება, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ჩვენს ყველა ცხოვრებს. როგორც აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში და ოკუპირებულ ტერიტორიებში, ისე დანარჩენ საქართველოში. ეს არის მათი არჩევანი, რომელსაც აირჩევენ ისინი. ეს ინიციატივები არის მათი სრული ადღია, მათ შეუძლიათ ისარგებლონ უიზომ მიმოსვლითაც, მათ შეუძლიათ ისარგებლონ ამ IAP ფრენებით, რომელიც ძალიან მალე დაიწყება ქუთაისიდან, მათ შეუძლიათ ისარგებლონ ასევე ჯანდაცვის პროგრამებით, სხვა სიკეთეებით, რომელსაც თავაზობს ევროკავშირი მათ. მაგრამ ეს არის მათი არჩევანი, თუ ისინი უარს იტყვიან, მაშინ მათ შეუძლიათ ამით არისარგებლონ. მოახერხებთ იმას, რომ მოსახლეობამდე მივიტანოთ სწორი გზავნილები იმის შესახებ, თუ გამოწვევთან ერთად რა არის ის პოზიტიური მხარეები, რაც მოაქვს ევროპული ინტეგრაციას, ის დადებითი მხარეები, ის კონკრეტული შედეგები, რაც მოსახლეობას წაადგება თავიანთი ყოველდღიური ცხოვრების გაუმჯობესების გზაზე. ევროკავშირის თემაზე ზუგდიდის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საჯარო შეხვედრას ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად არასამთავრობო სექტორისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ამ შეხვედრის საქართველოს რეფორმების ასოციაციამ პირველი შეხვედრა სამეგრელოში უკვე გამართა. ევროკავშირის თემაზე საუბრები უკვე სხვა რეგიონში გაგრძელდება.